როგორ ავიღოთ ა კატეგორიის მართვის მოწმობა? მოტოციკლისთვის არსებობს სულ სამი ტიპის მართვის მოწმობა. ეს არის ა კატეგორია და A1 და A2 ქვეკატეგორიები. A1 ქვეკატეგორია გაიცემა 17 წლიდან, A2 გაიცემა 18 წლიდან. ა კატეგორია გაიცემა 24 წლიდან ან 21 წლიდან, თუ მინიმუმ 2 წელია რაც ფლობთ A1 ან A2 ქვეკატეგორიას. მართვის მოწმობის ასაღებად საჭიროა ჩააბაროთ თეორიის და მოედნის გამოცდა. თეორიის მასალა ჯამში მოიცავს 762 ბილეთს, მოედნის გამოცდა კი სამ ელემენტს: რვიანს, ზიგზაგს და საგაბარიტო წრეში მობრუნებას. თეორიის ბილეთები სამივე კატეგორიისთვის ერთი და იგივეა, განსხვავება მოედნის გამოცდაშია. სხვადასხვა კატეგორიისთვის სხვადასხვა მოტოციკლით ჩააბარებთ გამოცდას. იმ შემთხვევაში, თუ ბ კატეგორიის მართვის მოწმობა მიღებული გაქვთ 2014 წლის 15 დეკემბრამდე, მოტოციკლის მართვის მოწმობის ასაღებად ჩააბარებთ მხოლოდ პრაქტიკულ გამოცდას. თუ ბ კატეგორია 2014 წლის 15 დეკემბრის შემდეგ გაქვთ აღებული, მოგიწევთ როგორც თეორიის, ისე მოედნის გამოცდის ჩაბარებაც. ა კატეგორიის თეორიის სრული მასალა შეგიძლია მარტივი თეორიის კურსით შეისწავლო.